6 თვისლინ გადავინერ გეთმა კლინიკა დეამეჩი და ამ პროცედურამ გამოიწვია ძირეული ცვლილებები, აბსოლუტურად გაზარდა თვითშეფასება, დამოკიდებულება ძალიან ბევრ საკითხთან დაკავშირებით და ვურჩევ ყველა იმ ადამიანს, ვისაც ეს პრობლემა აქვს და რაღაცნაირად ორ ჭოფობს ან ვერ გადაუწყვეტია, რომ აუცილებლად გადადგეს ეს ნაბიჯი, იმიტომ რომ თმა გამოიწვევს ძალიან დიდ ცვლილებებს მათთვის. აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ თავად მთავარი ფაქტორი ამ კლინიკის, ქალბატონი დეა, რომელიც არის გარანტი ხარისხიანი ოპერაციის და უმაღლესი მომსახურების მის სუპერ პროფესიონალ გუნდთან ერთად. Reabilitacijos procesi aghmelti imedle bevrad martivi vidre წარმომედგინა და მიღებულმა შედეგმა აბსოლუტურად გადააჭარბა ყოველგვარ მოლოდინს, რაც მქონდა ამ პროცედურასთან დაკავშირებით. Ეს იყო სიურპრიზი ნანუკა ჟორჟოლიანის გადაცემის, სადაც მუშაობდა. Ამ შედეგმა ყველას გაოცება გამოიწვია აბსოლუტურად და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ნანუკას, რომელსაც მოუვიდა ეს იდეა და რა თქმა უნდა კლინიკა დეამეჩი.